გამარჯობა თქვენთან ისევ ციკლა და დღეს განახებთ ტყლარწებს. აი ერთიც არის ტყლარწი. შეხედეთ როგორი კარგი ტყლარწია. იზრდება თანდათან. ალბათ ხედავთ ხომ? ეს კი მწვანე ტყლარწი. ზედა ტყლარწა. ეხლა რო ერთმანეთზე გადავიდეს რა ვქნოთ? ზედა ტყლარწა, მწვანე ტყლარწი, წითელ ტყლარს. აი ეს მწვანე ტყლარწი ნახე რომ დაშლილია. ეს ჩემი ძაღლი კენდია. აი ცოტა მწვანე ავიღე მე და ცოტა წითელი. ხედავთ და უნდა შეურიო. ეს შერევა ალბათ ერთ დღეში. ეს ალბათ იქნება რაფერი საშინელება. არ ერევა ტყლარწები ერთმანეთში. ეგ რო ყველა მიცოდეს. თუ არ დააბლენდერე, დაამიქსერე. კარგით. თუ გეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ. ან დაწერეთ დიზლაიკი. თუ არ მოგეწონათ. და კომენტარები დაწერეთ, რაც გინდათ რომ მე გადავიღო. ნახვამდის.